ეს ეძღვნება ერთ გოგოს, რომელიც ბარათაშვილის ხიდიდან, ანუ ესე არის წანამძღვრი, ჩემი ლექსია. ბარათაშვილის ხიდის მოაჯირზე ასულ სუიციდით შეპყრობილ ნათიას, რომელიც სიკვდილმა გადაიფიქრა. გენი ევასაგან მოგდემს ვინაიდან დგახარ მოაჯირზე ცოდვას ეპირები, ქალი მოვარდნილი ღვარი მდინარიდან კაცი წინაღმდგარი ლოდი ჯებირების მართლა კარგად მესმის მას რაც შეუძლია. ერთხელ მეც გავბედე უნდა ვთქვა კიდევაც კაცი გაცრეცილი ლექსის რვეულია ქალი ამ ლექსებზე ცეცხლის საკიდება ჭიამაიების ერთი ოცეული ამინც გაუცვალეთ ჰოდა დღეს დარია ქალი ყვავილია ნორჩი ბროწეულის კაცი უფრო ფუტკრის ნესტარია ფუტკრის ყვავილებს რომ გულში ჩარჩენიათ გული სიყვარულით როცა დაიმტვერა ქალი შენია და თითქოს არც შენია კაცი გპატიობს და თითქოს მაინც ვერა უკვე აფრინდი და მეცხრეც ასმი ტოპავ მზერა დამფრთხალია როგორც მეხში შველი კაცი წვიმა არის ქალი წყალდიდობა შენსკენ მეც მოვწურავ ღრმად და ფეხში შველი მთვარე შენს ნაწნავში ვერ გამოეტია ჩემსკენ მოგაქანებს ფიქრთა ნიაგვარი კაცი ყოველთვის და ყველგან პოეტია თუ კი გაუგებს და თავსაც შეაყვარებს ქალი. მოვარდნილი ღვარი მდინარიდან ტალღას აკაფებულს ჩემსკენ მოაჯირი თებ და თებერვალი იდგა ვინაიდან კადრში გაიყინეთ შენ და მოაჯირი. ბრავო! თქვენი შეკვეთი სრულდება. მერე ის 10 ლარიანი მერე ჩამიბუჭეთ. ბიჭი ვიღამ ზეპერანგა მოხეთქილი ანგეში და იქ სადაც შრიალი და ბინდი იცის წნორებმა დავინახე ქერა ქალი დალალებს ისწორებდა. წელზევით კი ვარდისფერი ბურუსების ფორები, წელსქვევით კი დავინახე ეცვა მხოლოდ მორევი. ბანაობდა და უკეთეს ქვეყნად რას მე ნაყავდი? წყალს მოჰქონდა ტანის ლანდი როგორც ნისლის ღაღადი თვრებოდა და ნებივრობდა ჩქერთა ჩქარი ჯირითით ფროლის მკერდზე დადებული ორად ორი ქვირითი. დამინახა შეიცხა და მერე მორევს დანებდა და მორევიც ბორიალით აყურყუმალავებდა გოგო თირთქვი, გოგო თართქვი, გოგო საიადონო თვალებსა და ხელებს შუა მერქცობოდა ბატონო. ჩქერალებში ჩამავალი მზის შუქივით მიმქრალმა მკლავთა თეთრი ჩქაფი ჯგუფით ახლოს არ მიმიკარა და იქ სადაც ლოდი იწვა წყალი იდგა მომღვრიე ჩავყვინთე და წელზე ხელი ბადესავით მოვხვიე. იკივლა დაიყიზინა ოი ქალის ბავშვობა ოღონდ ხელი არ მეხლო და ყაბულს იყო დარჩობას. გული თუმცა გული არის გული მაინც მკერდშია ახლა მხოლოდ ერთი მსურდა გოგო გადამერჩინა და ის გოგო გაწუწული კაპარჩხანა ქოთქოთა ნაპირისკენ გულწასული კალმახივით მომქონდა. გოგო თირთქვი, გოგო თართქვი, გოგო საიადონო, კი რაღამ არ დამეღუპა ხელებს შუა ბატონო. ვამსუბუქე, ვამარტივებ. რაც უნდა იგველგესლონ წიგნებმა, მაინც შემიყვარებს, გამყვება ბოლომდე და ჩემი ერთგულიც იქნება. ის ფიქრობს, თუ მაგან წარსული მაპატია, მაგ ლაჩარს ღირსების წვეთიც არ აბადია. მე მაგას პატიებას ვაჩვენებ, საჩაჩელს დაუდგამ, შევაჯდები, გავაჭენ და გამოვაჭენებ. ტყიდან გაზაფხულის გენია წვეთავს, ტყეები ირთვება ფართალით. ო ქალბატონებო, წყალობა თქვენ და ვინ არის ჩვენ შორის მართალი? ბრავო! გორგივაძე მარტო აჭარაში არ გიყვართ. ჭკვიანი ქალი და ასინის ლამაზ ლამაზი ქალი და ასინის ჭკვიანს. სულ ასე იყო ამ ქალურ თამაშს ადამიანს ვაშლის დამცქმენი ჰქვია. ადამიანს კი სხვისკენ გაურბის თვალი, ედემის ბაღში მოხეტეს გუნდად, ჯერ უნდა ყოვლად ლამაზი ქალი და მერე ქალი ჭკვიანიც უნდა. ქალი ხოხბის კისერა, როცა ვკითხე თუ უყვარდი, მიპასუხა ისე რა. გული წალკოტს დაემგვანა ნარწყავსა და ნაბარავს გულს ჩავძახე შემიყვარებს, ამომძახა აბა რა. ერთი ქალის სიყვარულმა გული გადამისერა, ვკითხა მთვარეს, შემიყვარებს, მიპასუხა ისე რა. მთვარემ გული გამიტეხა დავრჩი ბედი სამარად სისქარს ვკითხე შემიყვარებს, მიპასუხა აბა რა. მე მიყვარდა იმან კიდევ გული არ მომაბარა მკითხა, ჩემთვის თავს გაწირავ? ვუპასუხე, ან გავწირავ ან არა. ურაიდა ვარადას. ოჯალეში დეკემბრის მზეს ბოლო სხივს პარავდა. ხვიჩა ბაბუ იმ ზამთარს ვენახს აღარ ბარავდა, ალბათ გრძნობდა რომ იყო მისთვის ბოლო კალანდა. თუთაბებო მაგრობდა, ცრემლს თავშალში მალავდა, ამოიღო სკივრიდან საქორწინო კაბა და უთხრა ბაბუს, თოლიგე, შენი მსგავსი სად არის ბიჭო? ისე მიყვარდი მზე ჭაბუკის სადარი, ბედნიერი ვიყავი მრევლში შენი მხილველი, შენგან ნაამბორევ ხატს მე ვქოწნიდი პირველი. მოიმღერდა ტეხური, ურაიდა ვარადას, ბებიას და ბაბუას სიყვარულის ბალადას. წუთისოფლად ვინ არის მუდამ გაუჭირველი, მოკვდომია ოდესღაც ბაბუს ცოლი პირველი. თურმე ეგ არ კმევია, ყმაწვილს განუსვენია, მასზე სიტყვა ბაბუას არასდროს დასცდენია. 60 წლის მანძილზე ეგოთ ერთი ჭილობი იყო თუთა ბებოსთან ბაბუ სიამტკბილობით. მოიმღერდა ტეხური გურრაიდავ არადას, ბაბუას და ბებიას სიყვარულის ბალადას. დილით განუსვენია, ვეღარ უკალანდია ჯალათმა და სოფელმა ბაბუ შეიცხადია თვალი კიდე ბებიას იდგა გაქვავებული, სიტყვა დაუცდენელი თითქოს გაავებული. დამიმარტო ხელა და უცებ დასდა ჩივილი, არ ეკუთვნის შენს ბაბუს შვილო ჩემგან ტირილი, ჩემს მკლავებში დალია სული, გულხვარ ოდივარ, მაგრამ ბოლო სიტყვები ეს თქვა, ეკა მოვდივარ. მოიმღერდა ტეხური ურაიდა ვარადას, ბაბუას და ბებიად ვერქცეულის ბალადას. ვენებურებ, ასე ქვია ამ ლექსს. კიდევ ერთხელ მიამბე გურჯისტანზე ეფენდი. რატომ მღერის ყარდაში ცრემლიანად ჟილველო სუხელ შეღამებამდე ჭოროხთან რომ გევედი ტაიას ხმა გეუგონე აგზენ ბავშვებს ყიდდენო. ყოველ დილით ბაბაი რატომ გასქერს ჩრდილოეთს? რატომ ახლავს ამ სურათს ნენეს ცრემლი ალალი ანდაც ყოველ საღამოს მაინც რომ არ გინდოდეს სულიკოს რომ მღერიან რატომ ბურწვლავს მალალიან? გურჯისტანი შორსაა? იქ რატომ არ ბრუნდებით? ხეხი ჩავალთ იქამ დის მომიყევი ეფენდი რატომ არ დამასწავლი ასე? რატომ დუმდები ნეტა გზები ვიცოდე მარტოც მოვაფერებდი. დავიბენი ეფენდი ვინ ვარ? ან ვინ ვიყავით მოდი დღესვე წავიდეთ იქნებ კიდეც გველიან ბავშვობაში დეიდას გორასთან რომ მივყავდი მებნეო და გახსოვდეს ამის მიღმა ჩვენია. კიდევ ერთხელ მიამბე გურჯისტანზე ეფენდი ისე ვიმეორებდა ბიჭი ტაო კლარჯელი და უსმენ და უსიტყვოდ ცრემლიანი თვალებით თურქ ეფენდი სამოსში 80 წლის ქართველი. როი ნაბუსელიძე..